მოგესალმებით მეგობრებო. ფიქრობთ, თქმაც არ ჭირდება იმის აღნიშნვას, რომ დღევანდელი საზოგადოების მთავარი და მნიშვნელოვანი პრობლემა გულგრილობა. სადაც არ უნდა ვიყოთ და საიტკენაც არ უნდა გავიხედოთ, ყველგან ერთი და იგივე სურათებს ვაწდებით. ერთ მხარეს რომ ხელგაწვდილ მოხუც ხედავთ, მეორე მხარეს მშიერი და შეციებული ბავშვის ცრემლიან თვალებს ვეფეთებით. თითქოს არ გვინდა ვიყოთ გულგრილი და გულში მათ მიმართ სიბრალულს გრძნობთ, მაგრამ ჩვენი ყოველდღიური საზრუნავი და არც თუ დალხინებული ცხოვრება გვიბიძგებს იმ ფიქრისკენ, რომ მათ უჩვენოდაც დაეხმარება ვინმე ჩვენზე შეძლებული და მათი ცხოვრება დაალაგდება უკეთესობისკენ. მაგრამ არა მეგობრებო, მანამ სანამ ჩვენ თუნდაც მცირეც მაინც არ გავიხებთ მათ დასახმარებლად, არაფერი არ იქნება კარგად მათთვის, ვინაიდან საზოგადოების უმრავლესობა ზუსტად ჩვენსავით ფიქრობს და ამიტომაცა ამდენი გაჭირვებული. დღევანდელი ისტორიის გმირის მოქმედებას მარტივად შეუძლია დაგვიმტკიცოს, რომ ყურადღება ადამიანების მიმართ და მდგომარეობის სწორად შეფასება არამხოლოდ შეცვლის ვინმესთვის დღეს, არამედ რადიკალურად გარდაქმნის მათ ცხოვრებას. მოდით ყველაფერი თავიდან დავიწყოთ. სარა რობინსონი 40 წლის ამერიკელი ქალია, მასზე ცხოვრებამ განსაკუთრებულად იზრუნა. ის უმუშევარი დარჩა. ჰყავს ხუთი შვილი და რომიტყვიან იშვიათად არიან ისინი მაძღარნი. ბავშვებს ელემენტარული ნივთებიც არ აქვთ, რაც ყველა მათ თანატოლებს აქვთ. წარმოიდგინეთ, როგორია, როცა ჩვენ სიგნული ყოფ ბავშვებს ყველაფერი მისცა ღმერთმა. ცხოვრობენ ფუფუნებაში, სარას ბავშვებს კი არაფერი არ ჰქონდათ. სწორედ ამიტომ სასოწარკვეთილმა ქალმა გადაწყვიტა სუპერმარკეტში წასულიყო და ეს პრობლემა მოეგვარებინა. მაგრამ რადგან მას ფული საერთოდ არ ჰქონდა, იძულებული გახდა მოეპარა. რასაკვირველია, მაღაზიის დაცვამ დროულად გამოავლინა დამნაშავე და პოლიციაში ზარი განხორციელდა. სწორედ ამ მომენტიდან დაიწყო ამ ისტორიის მთავარი დეტალები. ეს ჩვეულებრივი ზარი იყო პოლიციაში. სუპერმარკეტ ვოლმარტში ხშირი იყო ქურდობის ფაქტები და გასაკვირიც არაფერი იყო აქ. პოლიციელი მარკ ინგრავალე ფიქრობდა, რომ მივიდოდა დანაშაულის ადგილზე, დააპატიმრებდა დამნაშავეს და მის საქმესაც შეასრულებდა წესის მიხედვით. მაგრამ როდესაც მაღაზიაში მივიდა, სრულიად შეეცვალა აზრი. როგორც პოლიციელი იხსენებდა მოგვიანებით, დანაშაულის ადგილზე მან ნახა ადამიანი, სრულიად განადგურებული ქალი. მე მას გავესაუბრენ, მისი თვალები არ დამავიწყდება, რომელსაც ვერ მისწორებდა. ეს იყო დანაშაულის იშვიათი შეგრძნება. მისი თვალები არ იყო ყალბი, სიყალბეს ადვილად ამოვიცნობ ხოლმე. სარა სრულიად გულახთილი იყო ჩემთან, ყვებოდა მარკი. ბევრი ძირითადად ძვირიან ნივთებს იპარავს, ძვირადღირებულ სასმელებს და ასე შემდეგ, მაგრამ ჩვენს ახალბედა ქურდს მსგავსი არაფერი მოუპარავს. ნაქურდან ნივთებში მხოლოდ საფენები, სველი სალფეთქები და რამდენიმე წყვილი ბავშვის ფეხსაცმელი იყო. ყველაფერი მხოლოდ და მხოლოდ ბავშვებისთვის და არა საკუთარი თავისთვის. ამ ყველაფრის ღირებულება $300 არ ცდებოდა, მაგრამ ფსარას თვალებიდან იმდენი სევდა და შიში გამოსჭუიოდა, რომ ვერაფრი დაუშვებდი იმას, დამეპატიმრებინა იგი და წამეყვანა პოლიციის განყოფილებაში. სიბრალულისაგან ყელში რაღაც მომაწვა და გადავწყვიტე, რადაც არ უნდა დამჯდომოდა, ამერიდებინა ამ ქალისთვის სასჯელი. მეორე მხარეც ჰქონდა ამ ამბავს, დანაშაული დანაშაულია, ამას ხომ გამიზნულად ჩადიხარ. ერთხელ თუ შეგრჩა, აუცილებლად გაიმეორებ და შესაძლოა სხვა ნივთებსაც გადაწყვეტე. პატიება არ ნიშნავს გამოსწორებას, მაგრამ იმასაც ფიქრობდი, რომ დავაპატიმრო რა ეშველება მის პატარებს. ბევრს ფიქრობდა პოლიციელი, ის ხვდებოდა, რომ ქალს ძალიან რცხვენოდა ჩადენილის გამო. მაგრამ რაც ამ ქალმა უამბო მოგვიანებით, ამას ნამდვილად არელოდა. ისე მოხდა, რომ რამდენიმე დღის წინ მან მთელი თავისი დანაზოგი სადაზღვე ანაბრის სახით გადასცა მეპატრონეს, იმისათვის, რომ ის საცხოვრებელი ფართი შეენარჩუნებოდა, რომელშიც იმყოფებოდა შვილებთან ერთად. ისი ფიქრით, ამის შემდეგ წესით ყველაფერი უნდა დალაგებულიყო, მაგრამ მოულოდნელად მეიჯარემ დავა წარმოშვა მასთან მისი ამდენი ბავშვის გამო და კანონის ძალით ის თავის პატარებიანად საცხოვრებლიდან გამოყარეს. არც ტირილმა გაჭრა და არც თხოვნამ. ქუჩაში აღმოჩენილმა გადაწყვიტა ის ნივთები მოეპარა, რაც ასე აუცილებელი იყო მისი შვილებისთვის, მაგრამ ქურდობაშიც ვერ გამოიჩინა ოსტატობა და ის მის წინაშეა შერცხვენილი. თვალებ დახრილი ეუბნებოდა პოლიციელს ცრემლმორეული ქალბატონი. ეს ყველაფერი არაა, არც თუ დიდი ხნის წინ მან სამუშაო დაკარგა. როდესაც სახლიდან გამოაგდეს, მისი ნივთების უმრავლესობა, რაც ასევე საცხოვრებლიდან გარეთ გამოუყარეს, ბოროტმა ადამიანებმა დაიტაცეს, სანამ საჭირო ადგილზე მიუჩენდა ბინას. მოკლედ, მას აღარაფერი დარჩენოდა იმის მეტი, რომ ამ გადაწყვეტილებამდე მისულიყო. მე არ ვიცი რა მომელის, წუხელ ჩვენ ყველა მღია ცისქვეშ გავატარეთ ღამე. მე არ ვიცი როდემდე უნდა გაგრძელდეს ასე. ალბათ ჩემთვის დღეს დამთავრდება ასეთი ყოფა, მაგრამ ბავშვები მებრალებიან, დაამატა ქალმა და აქვითინდა.
მარკმა შეამჩნია, რომ ამ ქალის სამი ბავშვი, რომლებიც იქვე იდნენ, სამივე ფეხში შველა იყო. ზუსტად მათთვის იყო განკუთვნილი ის სამი წყვილი ფეხსაცმელი, რომლებიც ქალმა მოიპარა. გული შეეკუმშა კაცს, ცრემლები მოერია. მე უბრალოდ წარმოვიდგინე, რა მოხდებოდა იმ შემთხვევაში ჩემი მეუღლე, ჩემი ორი პატარა ბავშვის დედა, რომ აღმოჩენილიყო ამ ქალის ადგილას. მაგრამ ეს ხომ არაფრით მოხდება, რადგან მე მათ ვიცავ და ზურგს ვუმაგრებ. ზოგ ცხოვრება ასეთ ბედს არ არგუნებს. მათ არავინ ყავთ, რომ დაიცვას და უზრუნველყოს ოჯახური ცხოვრებით, სარა მარტო დარჩა ბავშვებთან ერთად ჭერის გარეშე. მე უკვე ვფიქრობდი, რომ უნდა დავხმარებოდი მას, რადაც არ უნდა დამჯდომოდა, ყვებოდა მოგვიანებით მარკი. რაც ამის შემდეგ მოხდა, ამას ვერავინ წარმოიდგენდა. პოლიციელმა მიიღო გადაწყვეტილება, რომ არ დაეპატიმრებინა ქალი, პირიქით დახმარებოდა მას. საკუთარი საფულიდან ამოიღო $300 და გადაუხადა მაღაზიის მოლარეს მოპარული ნივთების ანაცვლოდ. მარკმა იცოდა, რომ ქალი არასწორად მოიქცა. მაღაზიის ხელმძღვანელობას უფლება ჰქონდა ის დამნაშავედ მიეჩნია, მაგრამ პოლიციელი წინაშე იყო არა ქალი ქურდი, არამედ მრავალშვილიანი დედა. როგორ ფიქრობთ, ეს ამბავი აქ მთავრდება? რა თქმა უნდა არა. რაც ამის შემდეგ გააკეთა, პოლიციელმა საჯარო განხილვის საგანი გახდა. მარკმა ქალს არა მხოლოდ ამ დანაშაულისგან განთავისუფლებაში და მოპარული ნივთების საფასურის გადახდაში დაეხმარა, არამედ ერთი თვით უქირავა მათთვის შესაფერისი ბინა იმ ადგილთან ახლოს, სადაც წინა ცხოვრობდა. ამის შემდეგ კი დაიწყო ისეთი ადამიანების ძებნა, ვისაც ექნებოდა საშუალება გვერდით დადგომოდა მათ. პოლიციელმა პოსტი განათავსა სოციალურ ქსელში, აღწერა პრობლემა და ძალიან მალე პოლიციის განყოფილებასთან უამრავი ნივთი მოგროვდა. ნივთებს შორის ბევრი იყო საბავშვო სამოსი და ფეხსაცმელები, რომლებიც კეთილმა ადამიანებმა იყიდეს და საბრალო ბავშვებს უსახსოვრეს. პოლიციელისა და ამ ქალის ამბავი ერთმა ცნობილმა ტელეარხმა გაიგო. ისინი გადაცემაში მიიწვიეს, რომელსაც დილამშვიდობის ამერიკა ჰქვია. ამის შემდეგ კი იმ განყოფილებაში, სადაც მარკი მუშაობდა, უამრავი ზარი შევიდა. ადამიანები სურვილს გამოთქვამდნენ, დახმარებოდნენ ამ ქალს და მის ბავშვებს. წარმოიდგინეთ, ერთ კვირაში 500-ზე მეტი წინადადება შევიდა 16 სხვადასხვა ქვეყნიდან. წინადადებები კი მხოლოდ დახმარების აღმოჩენის სურვილი იყო ამ გაჭირებული ოჯახისადმი. თუ დაიჯერეთ, პირველ დღეს $7,000 გადმოირიცხა სხვადასხვა ადამიანების მიერ და ეს მომდევნო დღეებშიც არ შეწყვეტილა. ამის გამო მარკმა ანგარიში გაუხსნა სარას, რათა მის სახელზე ჩაერიცხათ ნებისმიერი თანხა კეთილ ადამიანებს. მარკი ბედნიერი იყო. ბედნიერი იყო იმით, რომ მისმა უბრალო სიკეთემ ამხელა მასშტაბები შეიძინა და ადამიანი, ვინც უნებლიეთ დანაშაული ჩაიდინა, ბედნიერ ადამიანად იქცა. მარკი იმითაც იყო ბედნიერი, რომ ამ გამოძახებაზე სწორედ თავა წავიდა და არა სხვა. სხვა შეიძლება სხვანაირად მოქცეულიყო და დაეპატიმრებინა ქალი. მე გულწრფელად მივიჩნევ, რომ თუ კი გვინდა შევცვალოთ ჩვენი სამყარო, პირველ რიგში საკუთარი თავიდან უნდა დავიწყოთ. დედამიწაზე მცხოვრებმა ყოველმა ადამიანმა ელემენტარული სიკეთე რომ გამოიჩინოს სხვა ადამიანის მიმართ, აუცილებლად გარდაისახება ჩვენი სამყარო უკეთესობისკენ. კეთილი ადამიანების დახმარების წყალობით საბრალო ქალმა ახალი ცხოვრება დაიწყო. სარა რობინსონის ქურდობის საქმე ადგილობრივმა პოლიციამ დახურა. მაღაზიის ადმინისტრაციამ საჩივარი უკან გაიტანა და ყველასათვის გასაკვირად ქალს საჩუქარიც კი გაუკეთეს. სარას არ დაავიწყდება ის დღე, როდესაც მარკს შეხვდა. ეს დღე მისთვის უბედნიერესი დღეა. შეგროვებული ფული არა მარტო ბინის R&D-სათვის ეყო, არამედ უამრავი საჭირო ნივთის შესაძენადაც კი, რაც მის შვილებს ჭირდებოდათ. სარას სამუშაოს მოძებნაშიც დაეხმარა კეთილი ადამიანები. მას დღესდღეობით საკუთარი საქმე აქვს. აქ აღებული ხელფასი კი სავსებით ყოფნის იმისათვის, ბავშვების გამოკვებას და ძიძასაც გადაუხადოს გასამრჯელო. სარას და მის შვილებს სრულიად ნორმალური ცხოვრება აქვთ ამ მომენტისათვის და ყველაფერი კი იმ კეთილი პოლიციელის დახმარებით, რომელსაც მარკი ჰქვია. ეს ისტორია დასრულდა, მეგობრებო. გონი საინტერესო იყო. თუ მართლაც საინტერესოთ მიგაჩნიათ, დაიშურებთ ვიდეოს მოწონებას. დაწერეთ, როგორ აფასებთ პოლიციელის აქციელს და ასევე დაწერეთ, როგორ მიგაჩნიათ ამ ქალის აქციელი, რომელსაც გაჭირებამ დანაშაულისაკენ უბიძგა. მე მომდევნო ვიდეომდე გემშვიდობებით. ნახვამდის.